სადა ხარ რომარიკო, რა ვერ მოხვედი? გელოდები აქ ორი ნაბიჯის წინ ვდგავარ, კაცო, ამატანინ ეს პროდუქტები, ჩამწყდა ხელები მძიმეა. ხო. ლედი! ლედი! შენ რაც ახლო, კედი, კედი. რა ვახარ გოგო? ვაიმე, ინგა ისე ჩაგიარე გოგო, რომ ვერც გიცნობდი რო არ დაგეძახა. რას მიცნობდი 40 ლარი გაქვს ჩემი ვადი. გოგო ვერც მე დაგინახე უცბად, ხო? მოიარეთ ქუთაისი? მოვიარეთ, მოვიარეთ, კი, წუხელის ჩამოვედით, ძვირფასი ქორწილი იყო, ისე გავერთეთ, რომ გაერთეთ, ხო? მეც გავერთობოდი ბალებით. რომარიკოს ველოდები, სკოლიდან მოდის ამატანინოს ერთი ეს პროდუქტები და აჰა, მოდის აგერ. დე, შემაჯამებელში 10 ქულა მივიღე, მასწავლებელმა გამოსწორების გზაზეც გახარო. აჰა, ყოჩაღ შენ. წამოდი ახლა ამატანინე ესენი, იმდენი რაღაცა ვიყიდე გოგო, 1.40 ლარის, თან ქულებს ვაგროვებ ფარადზე და. ნუ კი ამბობდა ჩემი მეზობელიც ვაგროვებ მაგ ქულებს და მერე ვცვლიო და კაია ესე იგი. გადასარევია გოგო რას ამბობ? აი შენ რო გაქვს ჩემი ვალი 40 ლარი. ჩავთვალოთ რომ ეგ დამიბრუნებითო. 40 ლარის პროდუქტებს რო იყიდე 7 ცალს განსხვავებულს, დაგერიცხება ორმაგი ქულები, 80 ქულა და 300 ქულაზე უკვე ხდები კლუბის წევრი. მაგათ აქციებს და იმებს იმაზე ვნახულობ ხოლმე, ხან Facebook-ზე, ხან მაგათ აპლიკაციაში. დი 300-ზე გამახსენდა, 300 არაგველზე მაქვს მოსაძიებელი ინფორმაცია. დედა რა ბიჭია. კარგი ინგა აბა და მოგაწვდი მე ამ 40 ლარს ამ დღეებში უსიკვდილოდ. დე, მასწავლებელმა რო წაიკითხა ჩემი მოძიებული ინფორმაცია 300 არაგველზე, მთელი კლასი იცინოდა, შეხედე. მაჩვენე რა დაწერა ეგეთი. მეტრო სადგური 300 არაგველი მდებარეობს.